სიღნაღში სასტუმრო კაბადონი დღეს წამყვანი საერთაშორისო ბრენდის Press Red Hotel Group-ის ქსელში გაწევრიანდა. დღეს ოფიციალურად გაფორმდა ორივე მხარეს შორის თანამშრომლობის ხელშეკრულება. ამ ხელშეკრულების გაფორმების შედეგად კაბადონი პირველი ბრენდირებული სასტუმრო გახდა კახეთის რეგიონში. Press Red Hotel Group-ის ქსელში 65 ქვეყნის 700-ზე მეტი სასტუმროა გაწევრიანებული. ეს ქსელი კაბადონის სრული დატვირთვით ამუშავებას შეუწყობს ხელს. ამ გადაწყვეტილების მიხედვით კომპანია Redix-ის მმართველობის ქვეშ არსებულ პირველ ბუტიკ სასტუმროში უცხოელი ტურისტების ნაკადის ზრდაა მოსალოდნელი. Very happy to work with სიამოვნებით ვითანამშრომლებთ სასტუმრო კაბადონთან. ჩვენ გვინდა დავეხმაროთ ამ სასტუმროს და მთელ კომპანიას, რომ მიიზიდოს უცხოელი კლიენტი. 34 წარმომადგენლობის მუშაობა მთელ მსოფლიოში საშუალებას მოგვცემს ეს რეგიონი საერთაშორისო დონეზე გავხადოთ ცნობილი. ეს ჩვენი წვლილი იქნება საქართველოსა და კახეთის რეგიონის მიმართ, რომელიც ისედაც სახელგანთქმულია თავისი ღვინით. In particular. ამ ქსელში ჩვენი სასტუმროს ჩართვა ხელს შეუწყობს პრიორიტეტს ჩვენი ქვეყნისას ტურისტების მოზიდვას, ვფიქრობ, განსაკუთრებით კახეთში ჯერ არ იყო ბრენდირებული სასტუმრო, პირველები ვარ და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ 30-მდე ადგილობრივი მოსახლე იქნება დასაქმებული.